ბავშვობიდან საკმაოდ კარგად ვფლობ კომპიუტერულ უნარჩვევებს, ვარ თვითნასწავლი ძირითადად და ამ ჩემი უნარჩვევებისა და სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენებით ბოლო ერთი თვის განმავლობაში განვახორციელე კიბერშეტევა სამ ვებგვერდზე, ეს არის სამოქალაქო პრესის, civil press-ის ვებგვერდი cp.g, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვებგვერდი moa.gov.g და სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნიის ვებგვერდი szs.gov.g. მაგალითისთვის CPG-ზე დავდე დეзинფორმაციული ხასიათის ინფორმაცია, სადაც ნათქვამი არის თითქოს და გადადგა საქართველოს პრემიერ-მინისტრი და მთლიანი მთავრობა სრული შემადგენლობით. უშუალოდ ვებგვერდებზე მოხდა სკანირება ჩემს მიერ, მოპოვებული იქნა ადმინისტრატორის სახელი და პაროლი და ამ გზით შევაღწია თითოეული ვებგვერდის მართვის პანელში, სადაც უკვე ეს დეзинფორმაციული ხასიათის მონაცემები განთავსდა. კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევის ფაქტზე ვამხილეთ ერთი პირი, რომელმაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის და საინფორმაციო სააგენტო სამოქალაქო პრესის ვებგვერდებზე უკანონოდ შეაღწია და ცრუ ინფორმაცია განათავსა. ასევე დავადგინეთ, რომ აღნიშნულმა პირმა სხვადასხვა დროს უკანონოდ შეაღწია სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების ვებგვერდებზე. გამოძიება კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევისა და კომპიუტერული მონაცემების ხელყოფის ფაქტზე მიმდინარეობს.